წელს ეს არის უკვე რიგით მეოთხე ოქსიგენი, რომელსაც პროპაგანდა მართავს. ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ რადგან მასშტაბი ისდება, რაღაცნაირად მოდი გავაკეთოთ ბიენალე, მოდი იყოს გამოფენა ორ წელიწადში ერთხელ. საბოლოო მიზანი არის ის, რომ დავსვათ თბილისი რუკაზე როგორც ერთგვარი სახელოვნებო რეგიონალური ჰაბი, რაღაც ერთ მოუნიშნოთ საერთაშორისო მასშტაბში ქართული თანამედროვე ხელოვნების სცენა და წელს არ მხოლოდ ქართული, არამედ ეს კოლაბორაცია და კულტურათა შორისი დიალოგი და სხვადასხვა გამოცდილება სხვადასხვა სახელოვნებო სცენის, ამ შემთხვევაში ეს არის დასავლური სახელოვნებო სცენა და ქართული სახელოვნებო სცენა და მაგრამ ძალიან ესეთი უცხო, მაგრამ ალბათ ჯერ არ ნახული კოლაბორაცია გამოვიდა წელს გამოფენის სახით. გადანაცვლების რიტუალები, ეს არის მხოლოდ სახელწოდება, არამედ ძალიან დიდი დეური დატვირთვა აქვს, რომელიც უშუალოდ მასშია გამოფენის კონცეფციასთან, ამ დიდ მასშტაბურ ღონისძიებასთან, რომელიც აერთიანებს 40-მდე მხატვარს, არამარტო ქართველს, არამედ უცხოელ არტისტებს. იმიტომ ეს გადანაცვლება გულისხმობს არამარტო გადანაცვლებას სივრცეებს შორის, აი ამ უზარმაზარის ხეულის, უწოდებ ამ გამოფენას ერთი ცხეულს, რომელიც პატარა ნაწილებისგან შედგება, არამედ მედიუმებსა და დროს შორის. მაგრამ მომინდა რომ რაღაცნაირად რანაირადაც მე ალბათ ყველა ეგრე ხედავს რანაირადაც მე ვხედავ, მაგრამ რაღაც ჩემი არქიტექტურა შემომეტანა იმ არქიტექტურაში, რომელიც აქ დამხვდა. კიდო მე რაღაც ამოვჭერი ეს ჩარჩოებად გამოვიყენე აქაური სტრუქტურა და სადაც ვაჩვენე ნამუშევრები, პრინციპში ეგ არის როგორც მე მომწონს რომ მივყვები ამ ოთახს. საკუთრებაში რო შენი საკუთარი წყარო გაქვს, რაც არა წყალწყლები რა, ანუ რაღაც წყარო გავაკეთე და იდეაში ამ წყაროს გარშემო არის მთელი ექსპოზიცია გაკეთებული, მაგრამ ისე მოხდა, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი გახდა უფრო ის არქიტექტურასთან ურთიერთობა ფერწერით. ოქსიგენზე წარმოგიდგენთ ვიდეო ინსტალაციას სახელით უარყოფილი დივას დებიუტი დაისი და წარმოგიდგენთ დივას, რომელიც არის ის არსება ან შეგრძნება, რომელიც ბუნებით დივა, მაგრამ არ ქონია სცენა, სივრცე თავის გამოხატვისთვის. მინდოდა მუშაობა ქართულ ეროვნულ ტრადიციულ ნამუშევართან, როგორც არის ფალიაშვილის ოპერა დაისი, მაგიტომ აირჩია ეს ამ ოპერის ნაწყვეტები და მინდოდა, რომ დივას ეს ოპერა ემღერა და რაღაცნაირად დაემსხვრია და თავისი გაეხადა. Additionally, the name Rites of Passage refers to, you know, a psychological concept that was brought out through theory, but then also it's literally passageways in this building in and around this compound that really allows a lot of work, even work that's very still, to seem like it's kind of performing for you as you encounter it. I think this show is very important because it is bringing to light something that I've heard from other artists in the city isn't given as much as importance, which is the different performative aspects of a lot of artist practices here. So within that, also then bringing in international artists more so than ever in the show's history over the last 4 years, with this being the show with the most international artists, it's been interesting to see also those juxtapositions of the works and also to actually just have like more artists from abroad come here and meet people, meet local artists, meet the scene and figure out that they have like a lot in common and also a lot of differences that I believe like make these like encounters with different artworks all the more interesting. ეს არის რაღაც ერთი დიდი სურათი იმისა, რა მოხდა ქართულ ხელოვნებაში ჯერ კიდევ საუკუნის წინ და შემთხვევით არ არის რომ აქ არიან ჩართული ავანგარდისტ მხატვრები და თან ამ ტერმინის მნიშვნელობასაც თუ გავიხსენებთ მოწინავე რას მნიშვნელობს და საუკუნის წინაც ისინი აი ამ წინა რიგებში იყვნენ აი ამ ახალი ტენდენციების დამკვიდრებზე.
თვითონ ნამუშევარი კამენსკის და ჩვენი ქართველის დანევიჩების იმდროინდელი აი ესეთი დაგლეჯილი ქაღალდების მიხედვით არის, მათი თბილისის რუქის მიხედვით გაკეთებული. გამოვიყენე ასევე შუა საუკუნეების უძველესი არაბული რუქა. Ну, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ირონიის დოზა არის ამაში. ეს ნამუშევრები ამ გამოფენისთვის არის გაკეთებული. ამათ ეძახი ანტიქართულ ქანდაკებებს, იმიტომ რომ მეხლი რო ქართული ქანდაკება ძირითადად მასიურად აცდა ევროპულ ტენდენციებს მე-20 საუკუნის აბსოლუტურად ერთი-ორი ადამიანის გამოკვლევით. Ახაც გეროიკულ რომანტიკულ ასნაირი სტილი საბჭოთა სტილი შეიქმნა. Მე უფრო მუშაობდი ფერთან, ფორმასთან, სხვადასხვა მასალასთან. ამას ალბათ ეწოდება ბილი ქანდაკების ინსტალაცია. ძირითადი მასათი ხარი, ეს არის გამოჭერილი ფორმები, აი იმ გადანაცვლებული, გადაადგილებული ადამიანის. ნამუშევარს, რომელიც შეიქმნა სპეციალურად ამ გამოფენისთვის, ქვია თან გატარებ. ეს არის კოლაბორაცია. ჩემი ობიექტები არის და ბებია ჩემის გუჩა კვარცხელიას ნამუშევრები არის ფერწერები. ყველა ობიექტში შიგნით არის ნამდვილი ხე, ტოტები ნაპოვნი, ზოგი ხის ნატეხები და შემდეგ ამაზე არის აგებული ყველაფერი დანარჩენი. აქ თუ არ ძებნე, როგორც ლაბირინთში მოგზაურობ, ხო და ახალ-ახალ კარს აღმოაჩენ, რომელშიც უნდა შეხვიდე, ამის გარეშე აქაც შეუძლებელია შეიძლება რაღაც გამოგჩეს, როგორც ცხოვრებაში. თანამედროვე ხელოვნება ძალიან გავს რეალურ ცხოვრებას.